ეს ჩემი ფედონჩიკა, ჩემი ოპერატორი იყო, რომელთანაც ერთად გადავიღეთ 27 დაკარგული კოცნა და ეს იმ გადაღებაზე ვარ. ფედონს ვეუბნები, ფედონჩიკ, წავედით რა აი ამ თაზე ჩქარ ავიდეთ. ეხლა იქნებ რამე ზღვაში, პატარა გემი მაინც დამინახო, რომ მიცურა. აი ესე ავედით მთის, აი ესე სერპანტინით რაღაცა გადმოვხანდით იქიდან და აუ ჩქარა გადაიღებები ნანა ბნელა. არ არის ექსპოზიცია, გადაიღე. ისე დავიღე, გადაიღე. უცე კაპ, აი ასე გაიხსნა ცა. ცა. და აი უკანასკნელმა მზის სხივმა დაარტყა ამ გემს. აი ასე იღებს და რო წავიდა ეს გემი, რო წავიდა, წავიდა და მორჩა და ნუ კადრი დავამთავრეთ. Да дай хураться.